18 წლის კენეთ სმიტი შეერთებული შტატების ისტორიაში პირველი მსჯავრდებული იქნება, რომელსაც სიკვდილით აზოტის შესუნთქვით დასჯიან. Azotit mohčoba sori tasekuia metod, romosat Alabama shtatshi randomime saatshi mklobobistvis pravdebulis cinaagvde gamoiqenebet. Kenneth Smith-i sikvili dasajilat ertkhel azoti uke scades. 2022 წლის ნოემბერში ექიმები აზოტის შეყვანას მის ხელში ინტრავენური ინექციით შეეცადნენ, თუმცა ეს ვერ მოახერხეს. 14 თვის შემდეგ Alabama shtatshi კვლავ შეეცდებიან Kenneth Smith-ს, რომელსაც შეკვეთილი მკვლელობა დაუმტკიცდა სხეულში აზოტის სასუნთქი გზებით შეუყვანონ. Ბრალდებულმა მანამდე სიკვდილ მიჯილთა საკანში 20 წელი გაატარა. Azotit mohčobas, amerikeli samdichno ekspertebis natsili ecinaamdageba, radgan bolomde gamokleuli ar aris. Am nivtierebis khelshi mokhodris shemdeg adamianis tsrapi gardatsvaleba dgeba tu is tanjvit kvdeba. Azotit siktvili dasja amerikis mkholod sam shtatshia dashobuli, tumtsa gamoqeneba pirvelat khteba. Sikvdil mischil Kenneth Smith-is sasjelis umaglesi zomis axsruleba eksperimentuli metodit azotis gamoqenebit mohteba. Sikvdilit dasjis ez cesi sam shtats Alabamas, Oklahomas da Mississippi-s aku damtkitsebuli. Tumtsa Alabama pirveli shtati ikneba istoriashi, romelits patimars sikvdilit azotis gamoqenebit dasjis. Ganachenis axsruleba tsentraluri Amerikis droit saagamos 6 saatse. Alabamis etmoris sagrafos tsikheshia danishnuli. Lowest humanity. Ეს ახალ სტანდარტს ადგენს და ახდენს კაცობრიობის დამცირებას იმ დონემდე, როდესაც პიროვნების მკვლელობის ისეთი გაშმაგებული სურვილი აქვს, რომ ცდილობს წარუმატებელი სიკვდილით დასჯის შემდეგ ის მეორედ მოკლას. Ახალი ტექნოლოგიის აზოტის გამოყენებით ადამიანს ზღვის გოჭად თვლი, რადგან მას მხოლოდ ღორებისთვის იყენებენ. 58 წლის კენეთ სმიტის სიკვდილით დასჯას ალაბამა მეორედ ცდილობს. სმიტი შეკვეთილი მკვლელობისთვის უკვე 20 წელიწადზე მეტია სიკვდილმისჯილთა რიგშია. Მას უმაღლესი ზომა 45 წლის ელიზაბეთ სენეთის შეკვეთილი მკვლელობისთვის მიუსაჯეს, რომელიც სმიტს $1000 თავად ქალის მეუღლემ შეუკეთა. Ბრალდებული სასიკვდილო ინექციის გამოყენებით 2 წლის წინ უნდა დაესაჯა, თუმცა მრავალი მცდელობის მიუხედავად მას ვენაში კათეტერი ვერ ჩაუდგეს. Აზოტით სიკვდილით დასჯის პრეცედენტი ამერიკაში ჯერ არ ყოფილა და ექსპერტებმა არ იციან, იქნება თუ არა ის უფრო მეტად ჰუმანური და უმტკივნეულო, ვიდრე ლეტალური ინექცია. დიდი შანსია მას ჰქონდეს კრუნჩხვა, შეწყვიტოს სუნთქვა და კუჭის შიგთავსის ასპირაცია მოხდეს. შტატმა განაცხადა, რომ ბოლო საკვებს არ მიიღებს და დაიცლება, თუმცა როდესაც ადამიანი შეშინებულია და სტრესის ქვეშ არის, კუჭის დაცლასთან დაკავშირებულ პრობლემას უხვდებით. მაშინაც კი თუ ეს საათები გაგრძელდება, მაინც შესაძლოა კუჭის ავსე ჰქონდეს მჟავით, რომელიც მის პირში და სასუნთქ გზებში წამოვა. უზენაესმა სასამართლომ განაჩენის აღსრულების შეჩერებაზე უარი განაცხადა. ალაბამელმა პროკურორებმა ფედერალურ სააპელაციო სასამართლოს განუმარტეს, რომ აზოტით ჰიპოქსია უმტკივნეულო და ჰუმანური მეთოდია. თუმცა გაეროში ჯერ კიდევ იანვრის დასაწყისში უწოდეს სამ მეთოდს აზოტით მოხრჩობა და შეშფოთება გამოთქვეს, რომ შესაძლოა ამან პატიმრის წამება გამოიწვიოს. ჩვენ შეშფოთებულები ვართ შეერთებულ შტატებში კენეთ იუჯინ სმიტის გარდაუვალი სიკვდილით დასჯის თაობაზე ახალი და შეუმოწმებელი მეთოდით. აზოტით მოხრჩობა ის გამოყენებით, რაც საერთაშორისო კანონმდებლობით წამება. სხვა სასტიკი არა ადამიანური ან ღირსების შემლახავი მოპყრობა ან დასჯა შეიძლება გახდეს. სიკვდილით დასჯა ამერიკის 27 შტატში მოქმედებს, თუმცა მათგან 6-ს და ფედერალურ მთავრობას მორატორიუმები აქვთ. სასჯელის აღსრულება უმეტესად სასიკვდილო ინექციით ხდება, თუმცა ბოლო წლებში მედიკამენტების, მათ შორის სოდიუმ თიოპენტალის იმპორტი შეუძლებელი გახდა, რადგან ევროკომისიამ ციხეების ფედერალურ ბიუროზე მათი მიყიდვა აკრძალა. ამ ნაბიჯს ფაიზერი და სხვა ფარმაცევტული კომპანიებიც შეუერთდნენ და განაცხადეს, რომ მათი პროდუქცია სიცოცხლის გადასარჩენად იქმნება.